ხვალ 25 ოქტომბერს თბილისის დროით 12 საათზე ჩვენი უზნატის ოფისში, როგორც არაერთხელ ჩატარდება ჩვენი კოლაგენის გაცნობა, დაგემოვნება და ჩვენი ნიღბების გაცნობა, დაფენვა. ახლა აქ მე ვსაუბრობ მათ შორის ჩვენი ჯანმრთელობის კონცეფციაზე, იმიტომ რომ ყველაფერი რა თქმა უნდა თანმიმდევრულად და კომპლექსურად ჯობია. სტუმრები მართლა ძალიან ბევრი გვყავდა, ინტერესი ძალიან დიდი იყო, ამიტომ გადავწყვიტეთ ასეთ შეხვედრა გავიმეოროთ. ნუ ჩემ შემდეგ უკვე ნათიამ ისაუბრა ნიღბების განსაკუთრებულობაზე, გეტყვით, რომ არაერთი სამეცნიერო აღმოჩენა დევს ამ ნიღბების შექმნაში, ამიტოა რომ უდაოდ განსაკუთრებულად საოცარ შედეგებს იძლევა ეს ნიღბებიც. ნუ ინფორმაციის მოწოდების შემდეგ ყველაზე ტკბილი ლუკმა იწყება, ჩვენს სტუმრებს დავაფინეთ ნიღბები, გავასინჯეთ უგემრიელესი ჩვენი ეფექტური კოლაგენი, ბევრი განსაკუთრებული სტუმარიც გვყავდა, ასე რომ ჩემო ძვირფასებო, ეს დარბაზი კვლავაც გელით, ვისაც სურვილი გაქვთ ინფორმაციაც მიიღოთ, დააგემოვნოთ კოლაგენი, დაიფინოთ ჩვენი ნიღბები, მომწერეთ. მოგიწევთ ამ ღონისძიებაზე და თავად შეაფასეთ კომპანიის შესაძლებლობები.